ქალაქში დარეჯან სანიკიძეს ორგანიზებით 29 თებერვალს საქველმოქმედო აქცია გაიმართა. Ის 4 შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირს სურსათით დაეხმარა. Ერთ-ერთი შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირი ანი ხაბურზანია 11 წლისა. Ის თვეში ერთხელ საჭიროებს თბილისში ექიმთან ვიზიტს, რომელსაც 90 ლარი სჭირდება. Ამას ემატება საგზაო ხარჯები, რომლის საშუალებაც ოჯახს არ გააჩნია. Ასევე დაგეგმილი იყო საქველმოქმედო კონცერტი, რომელიც ვირუსების გამო გადაიდო. Ჩვენ დავეხმარეთ 4 შეშემპ პირს. ესენი არიან ნანა თოლორდავა, ანი ხაბურზანია, ლუკა ბიბილური და გიორგი კვირკველია, რომლებსაც ძალიან სჭირდება ჩვენი დახმარება. ძალიან ვთხოვთ ჩვენ თანაქალაქელებს, ბიზნესმენებს, საქმიან ადამიანებს, რომ გულთან მიიტანონ ეს მდგომარეობა და დაეხმარონ ამ ადამიანებს. ნანა თოლორდავა არის 25 წლის უსინათლო, რომელსაც ფაქტიურად არ გააჩნია თავის საკუთარი თავშესაფარი, ბებია ზრდის. Რამდენი წელია ითხოვს თავშესაფარს, თუნდაც გამონაცვალ ბინას ერთოთახიანს. Ამიტომ ვალდებულია ქალაქი, რომ დაეხმაროს ასეთ ადამიანს და მისცეს თავშესაფარი. ჩვენ ქონდა ღონისძიება კონცერტის სახით გვინდოდა, მაგრამ ვირუსების გამო გადაიდო ეს ღონისძიება და ამიტომ აქცია გავაკეთეთ და მიუტანეთ პროდუქტი ამ ადამიანებს. დაეხმარეთ პროდუქტით. Მადლობა მინდა გადაუხადო, ვინც წვლილი შეიტანა ამ ადამიანების დახმარების საქმეში. Და გულთან მიიტანა, სიკეთე გადამდებია, სიკეთე ყველამ უნდა ვაკეთოთ და გვერდით უნდა დაუდგეთ ერთმანეთს. საქველმოქმედო ღონისძიებაში წვლილი შეიტანა საღზრდელო დაწესებულებებმა და მერვე საჯარო სკოლამ. Ძალიან მადლობელი ვარ, თავიცი თქვენი და თქვენ გვერდით თუნც არის ყველასი კი ხოდები. Დარეჯანდებას და თავისი გვერდით ყოფილიც არის ყველასი. Დარეჯან სანიკიძე ფოთის საზოგადოებას მოუწოდებს მიიტანონ გულთან მათი მდგომარეობა და ერთად ვაკეთოთ კეთილი საქმე.